ხელ სარჯულაძე გვიერთება, ჩვენ ვისაუბრებთ გერმანიაში ქართველი ახალგაზრდების მიერ გავრცელებულ განცხადებაზე. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და დიდი მადლობა იმისათვის რომ აქტიურობთ და არი ვიწყებთ სამშობლოს. აი მიმართვის ავტორები ვინ არიან? გაგვაცანეთ ის ადამიანები, ვისაც სამშობლო გერმანიაშიც და უცხოეთშიც არ ავიწყდება. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. რაც შეეხება ჩვენს მიმართვას, ავტორები ვართ ერთად სამი სტუდენტი. ესენია სალომე სალაძე, ზურა ბაკურაძე და მე, მიშა სარჯულაძე. და ჩვენ გაერთიანებულები ვართ ერთ-ერთი გერმანულენოვანი პლატფორმის გარშემო, რომელსაც ჰქვია საქართველოს მოვლენათა ეპიცენტრი. და ამ პლატფორმაზე წერთ სტატიებს ძირითადად გერმანულად, თუმცა ასევე ქართულად და ინგლისურად. და ამ ბლოგის ძირითადი მიზანია გერმანული საზოგადოების ინფორმირება საქართველოს შესახებ და შესაბამისად გამომდინარე მცოცავი ოკუპაციის ფაქტიდან, რომელიც მოხდა 4 ივლისს, გადავწყვიტეთ, რომ მოგვემზადებინა აღნიშნული მიმართვა, რომელსაც დაახლოებით ერთი დღის მანძილზე სადღაც 200 სტუდენტი შემოუერთა გერმანიაში და ავსტრიაში. და ასევე მოამზადეთ პროტოკოლაჟი ოკუპაციის წინააღმდეგ, რომელსაც სადღაც ერთი დღის მანძილზე 5000 ნახვა ჰქონდა, დაახლოებით 600 ჯერ გააზიარეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ინტერესი არსებობს, თუმცა ზოგადად ინფორმაცია საქართველოს შესახებ არ არის იმდენი, რამდენიც უნდა იყოს. მიხეილ, საინტერესოა გერმანიას და ავსტრიის გარდა კიდე თუ გაქვს სხვა ქვეყანაში მცხოვრები ქართველ ახალგაზრდებთან შეხება და მსგავსი მიმართვას თუ უერთდებიან ისინი? ანუ რადგან ჩვენ ძირითადად კონცენტრირებული ვიყავით გერმანულ ენოვან სივრცეზე, შესაბამისად არ გვიცდია ჩვენ თავად რომ რაღაც კონტაქტები დაგვემყარებინა, თუმცა აი მაგალითისთვის დაგვეხმარა ჩვენი მეგობარი სოსო ჟორჟოლიანი ამერიკიდან, რომელმაც ჩვენი მიმართვა ინგლისურად თარგმნა. რადგან ეს მიმართვა ჩვენ გავუგზავნეთ არამხოლოდ თქვათ ავსტრიის და გერმანიის პარლამენტებს, ასევე ფრაქციებს ამ პარლამენტებში, პოლიტიკურ პარტიებს, პოლიტიკოსებს, ევროკავშირის წარმომადგენლებს და ამიტომ აუცილებელი იყო ეს მიმართვა ორენაზე ყოფილიყო და ეს იყო ერთ-ერთი თანამშრომლობის მაგალითი ოკეანის გაღმა. და ჩვენი მიზანია რომ მოვახდინოთ ინფორმირება იმ ადამიანებს, ვისაც ხელეწიფება თქვათ ზეწოლის მოხდენა რუსეთზე და დავანახოთ ამ ადამიანებს რომ ქართული საზოგადოება, ქართველი ახალგაზრდები არ არიან ჩუმად და არ ეგუებიან იმას რომ რუსეთს შეუძლია ყოველდღე მოახდინოს საქართველოს სუვერენიტეტის ხელყოფა. როგორ ფიქრობ, აი რა შედეგი შეიძლება მოიტანოს აი ამ განცხადებამ, ამ მიმართვამ თქვენთვის ამ შემთხვევაში? იმიტომ რომ ვიცით, რუსული პროპაგანდა რამ ძლავრად მუშაობს ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით არამარტო საქართველოში, ევროპაშიც, ოკეანის გაღმაც და ასე შემდეგ. აი რა შედეგები შეიძლება გავიდეთ და თუ აპირებთ რომ გააგრძელოთ იგივე ტემპში, იგივე რიტმში, ვთქვათ, ამასთან ბრძოლა, პროპაგანდასთან ბრძოლა უფრო არის ეს ალბათ, ვიდრე აქ რაღაც ვთქვათ კონკრეტულად ქვეყნის წინა ავტომატით ხელში დგომა, ხო? მართალია, ანუ უნდა ვთქვა რომ ჩვენ ამ მიმართვის გაგზავნა დავიწყეთ წუხელ, დაახლოებით 60 ადრესატს გავგზავნეთ გუშინ ღამით და უკვე მინდა ვთქვა რომ ერთი დღის მანძილზე რაღაც მცირე შედეგი გვაქვს. აი მაგალითად დაახლოებით 1 საათის წინ დამიკავშირდა ყველაზე დიდი გერმანული რადიო, რომელსაც სურს ჩაწერო ჩვენთან ინტერვიუ ზუსტად ამ თემაზე. ასევე შეგვეხმენენ სხვადასხვა ორგანიზაციებიდან, თქვა ევროპარლამენტიდან, გერმანიის პარლამენტიდან, რომ ისინი ყურადღებით გაეცნენ ჩვენს მიმართვას და დაუგზავნეს იმ პოლიტიკოსებს და ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ აღმოსავლეთ ევროპაზე. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ საქართველოს პატარა სახელმწიფოა და შესაბამისად მისი რესურსები, თქვა რუსეთთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, შეზღუდულია. სწორედ ამიტომ ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების აქტივობა არის უმნიშვნელოვანესი, რადგან ჩვენ ვფლობთ თუნდაც საზოგადოებით ცხოვრების სტუდენტების კომპეტენციებს, როგორიც არის ენა, კონტაქტები, რათა დავეხმაროთ ჩვენს ქვეყანას და ამ პრინციპში ჩვენს თავს, რომ არ გავხდეთ საბოლოოდ ამ ოკუპაციის მსხვერპლი და სახელმწიფოსთან ერთად მიზანმიმართულად შევძლოთ და სადოთ პირველ რიგში მივაწოდოთ ჩვენს ევროპელ პარტნიორებს და მეგობრებს და სტრატეგიულად მნიშვნელოვან პარტნიორებს, როგორიც არის გერმანია, ობიექტური ინფორმაცია საქართველოს შესახებ. მიხეილ, საინტერესოა, ბოლო პერიოდში საქართველოში საკმაოდ გააქტიურდა რუსული თბილი ძალები, ეგრეთ წოდებული. რა სიტუაცია გერმანიაში ამ მხრივ? თუ აქტიურობენ ეგრეთ წოდებული რუსული თბილი ძალები? იმიტომ რომ გერმანიასთან საკმაოდ ჭიდრო კავშირი აქვს. მე მაგალითად
რამდენიმე კვირის წინ ბერლინში შევესწარი ფაქტს, როცა თქვათ იყო რაღაც მიტინგი უკრაინის თქვათ ხელისუფლების წინააღმდეგ, გამოსვლელები იყვნენ გერმანელებიც, ამერიკელებიც და ასე შემდეგ, რომელიც ნუ პუტინის მხარდამჭერი აქცია იყო. ანუ იგზნობა ეგრეთ წოდებული რუსული რბილი ძალის მოქმედება გერმანიაშიც. რა თქმა უნდა, საქართველოს ამ შემთხვევაში გამონაკლის არ წარმოადგენს არანაირად გერმანიაში იგრძნობა თუ იგრძნობა, იმიტომ რომ გერმანია რეალურად ევროკავშირში არის ყველაზე ერთ-ერთი თუ არა წამყვანი სახელმწიფო, რომელიც განუხრელად იცავს იგივე ევროპულ იდეას, შესაბამისად რუსული რბილი ძალის და პროპაგანდის მოქმედება, რა თქმა უნდა, ძალიან იგრძნობა. უბრალო მაგალითს მოგვიყვანთ, რამდენიმე ხნის წინ გავრცელდა რუსული, მაგრამ გერმანულენოვანი მედია საშუალებების მიერ ინფორმაცია, თითქოს მიგრანტებმა გააუპატიურეს 13 წლის გოგონა, ეს აქტიურად განიხილებოდა რუსულ სატელევიზიო არხებში და ასევე გერმანულში. ეს ხაი საქმე ლიზას შესახებ, რომელიც შემდეგ აღმოჩნდა, რომ ტყუილი იყო. რა თქმა უნდა, ტყუილი იყო, თუმცა ეს ყველაფერი უფრო ღრმადაც ჩადის. აი, საუკეთესო მაგალითია ანტიევროპული და ანტიევროპული პარტიის ალტერნატივა გერმანიისთვის, ძალიან მჭიდრო კავშირები კრემთან, თუმცა ასევე მემარცხენე ექსტრემისტების და მემარცხენე პარტიების ასევე მჭიდრო კავშირი კრემთან, რომელიც არამხოლოდ ეხმარება ამ პარტიებს, არამედ ძალიან მჭიდრო კოოპერაციას ახორციელებს. და აი სულ რაღაც რამდენიმე ხნის წინ მოხდა თავდასხმა გერმანიის პარლამენტზე და ასევე კანცლერის ანგელა მერკელის პარლამენტის ბიუროზე, სადაც გერმანელი უსაფრთხოების ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ეს თავდასხმა, ჰაკერული თავდასხმა განხორციელდა რუსეთიდან. მიხეილ, საინტერესო, მოდი ისე ოკუპაციის თემას დაუბრუნდეთ და იმ მიმართვას არ თქვენ გავრცელეთ. საინტერესოა, თქვენ ახსენეთ, რომ ერთ-ერთი გერმანული რადიო გამოგეხმაურათ, თუ ელოდებით და კონკრეტულად ვისკენ იყო მიმართული ის მესიჯი, რა მესიჯის თქვენ გააგზავნეთ გერმანიიდან და ავსტრიიდან, კონკრეტულად ვის გამოხმაურებას და ვის პასუხს ელოდებით? რომელის სახელმწიფოების მეთაურების? ჩვენ ველოდებით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გერმანიის და ავსტრიის სამთავრობო სექტორის, თუმცა ასევე მედია საშუალებების რეაქციას ჩვენს მიმართვაზე. არ გვაქვს, რა თქმა უნდა, რაღაც გადაჭარბებული მოლოდინი, რომ ჩვენ მიმართვა მთებს შეძრავს, თუმცა აი თუნდაც რამდენიმე გამოხმაურება იყოს, მაინც კარგია, რადგან ჩვენ ამ ყველაფრით წინ წამოვწევთ საქართველოს თემას. ეხა ევროკავშირის იმდენი პრობლემა აქვს, საქართველო, რა თქმა უნდა, არ არის ამ ეტაპზე პრიორიტეტი და სწორედ ამიტომ არ უნდა შევეშვა და მაქსიმალურად უნდა შევეშვა. თქვენ და თქვენმა ქართულმა ახალგაზრდებმა შეიძლება ვაქციონ პრიორიტეტად და ეს იქნება ძალიან კარგი. დიდი მადლობა მინდა გითხრათ აქტიურობისთვის, პატრიოტიზმისთვის და ჩართვისთვის, რა თქმა უნდა, კიოლინდან გვერთვებოდა მიხეილ სარჯველაძე.